ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის თეატრში კი გუშინ ასევე სპექტაკლ ლიფტის წინასაპრემიერო ჩვენება გამართა ლიფტი აზერბაიჯანელი ავტორების ისმაილ იმანოვისა და ნათელა ოსმანლის პიესა, რომელიც ქართულ სცენაზე პირველად დაიდგა. საერთო სამუშაოების გამო ილიას უნივერსიტეტის თეატრი დეკემბერში კიდევ რამდენიმე დახურულ ჩვენებას შემოგთავაზებს, სეზონს კი იანვარში გახსნის. თანამედროვე ახალგაზრდების პრობლემაზეა, როგორ შეიჭრა სოციალური ქსელი ადამიანის ცხოვრებაში და როგორ გამოეთიშა ის რეალურ ურთიერთობებს. ადამიანები, რომლებიც ჩაიკეტებიან ლიფტში, ცდილობენ ამ ლიფტიდან თავის დაღწევას, ეს მეტაფორაა ერთგვარი. საკმაოდ საინტერესო პერსონაჟები არიან, მე ასე ვფიქრობ და ისეთია. ძირითადი პრობლემა მაინც არის ურთიერთობის, ის რომ რაღაცა ყოფითი პრობლემები არსებობს უამრავი რაღაცა და მაინც თითქოს ის გრძნობა, ის შეგრძნება, ის რომანტიკა, რაც ლიფტში გაჭედვის დროს არსებობდა და რაღაცა ნელა-ნელა ეს ყოფითი პრობლემებში გადადის.